უკანუღლებ კურიერს 9 საათზე არალეგალური სასაკლაოები თბილისის მახლობლად მაკონტროლებლებმა ორი პუნქტი აღმოაჩინეს, საიდანაც საქონლის ხორცი ყოველგვარი შემოწმების გარეშე ხვდებოდა სავაჭრო ქსელში. შინდისში დამუშავებული ასობით კილოგრამი ხორცი ამოღებულია თბილისის ერთ-ერთი ბაზრიდან. უცნობია, რა საფრთხეს შეიცავდა პროდუქტი, რომელიც მომხმარებლამდე შემოწმების გარეშე მიდიოდა. არალეგალური სასაკლაოებიდან ამოღებული ხორცი განადგურებულია. კახამეზურნიშვილი ადასტურებს, რომ ამ შენობაში სასაკლაო ჰქონდა, თუმცა აცხადებს, რომ დღეს ამფარც იმავე დანიშნულებით აღარ იყენებს. როგორც თავად ამბობს, სამი წელია, რაც ოთახი დაკეტილი აქვს, თუმცა შენობის კედლებზე და იატაკზე სისხლის კვალია და მსხვილფეხა საქონლის დასაკლავად საჭირო ნივთები და იარაღებიც ადგილზეა. ჩვენ რა ჩვენ თუ ვკლავდით? ჩვენ ვუბარებით, კლიენტი და რამე კი არ ყო. ხო, თუმცა სარეალიზაციო. შინდისში მდებარე ამ შენობაში დაიკლა საქონელი, რომლის ხორციც სურსათის უმნებლობის სამსახურის თანამშრომლებმა რამდენიმე დღის წინ ამოიღეს. ამავე დასახლებაში აღმოაჩინეს კიდევ ერთი უკანონო სასაკლაო. ორივე მათგანი ადგილობრივებს საკუთარ ეზოში აქვთ მოწყობილი. მეორე სასაკლაო დროებით დაკეტილია. მეზობლების თქმით კი დასახლებაში უკანონოდ მოწყობილი სასაკლაოები არ არსებობს. მარტო შინდისში კი არას უკვე განიკვლებოდა 5-6 წლის წინ და ეხლა აღარ იკვლება რა. რაც ეს ბოინები შემოვიდა და საბუთიანი ხორცები მის მიერ აღარ იკვლება. უსრებო თუ ხორცი რომ დაგიჭირდეთ 1000 ლეჟენჯარი მაგ ვინ დაქვს. ერთ-ერთი ობიექტი საიდანაც სურსათის უმნებლობის სააგენტოს თანამშრომლებმა 200 კილო შოუმოწმებელი პროდუქტი ამოიღეს, დიდუბის სამასივრე მეურნეობა იყო. ბაზრის თანამშრომლები ამ ტერიტორიაზე უსაბუთო ხორცის შემოტანის ფაქტს არ ადასტურებენ. მსგავსი დოკუმენტი ყველას აქვს ამ იმაში. კი, აბა. ვაჭრობს. კი, აბა. ეს არის აუცილებელი. კი, ეს არის აუცილებელი. მო რა. შემოტანაზე მოდი ახლა მე ამას ამოწმებ. კი, სურსათის უმნებლობა. ამოღებული პროდუქტი, რომელიც დაიღუპა შემდგომი განადგურებისათვის. სააგენტოში აცხადებენ, რომ ამოღებული ხორცი შეპესი ახალ ქართულ პროდუქტს ეკუთვნის. კომპანიას უსაფრთხოების არც ერთი პროცედურა არ გაუვლია. აუცილებლად უნდა მოხდეს მისი ჯანმრთელობის, ცხოველის ჯანმრთელობის დადგენა. შესაბამისად უნდა მოხდეს ვეცან ექსპერტიზის ჩატარება და ამის შემდეგ მოხდება მისი დაკვლა. რეალიზებამ შემდეგ ქსელში. მომხმარებელთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ არალეგალურ სასაკლაოებზე ხშირად ისეთი პროდუქტი ხვდება, რომელიც შემოწმების პირობებს ვერ აკმაყოფილებს. ასეთ დროს დაავადების გავრცელების რისკი მაღალია. მე მინდა მომხმარებელს მიმართო უშუალოდ, ნუ მოერიდებიან, მოითხოვონ ფორმა ნომერი 2 და ადასტურონ ის, რომ ხორცი არის უვნებელი. სურსათის უმნებლობის სააგენტოს ინფორმაციით, შოუმოწმებელი პროდუქცია ბაზარზე თითქმის ყოველი შემოწმების დროს ხვდებათ. ასეთ დროს ჯარიმა 1000 ლარია.